Oculus Rift, დამატებული Ford Mustang-ი, plus profesionali მომრბოლელი უდრის საოცარ მოგზაურობას ჯოჯოხეთის მიმართულებით. Compania Castrolis inginerebma sakmaud tamami da uchoulo eksperimenti achunes tavisi ert-erti akhali produktis sareklamo rgolis gadagebebis dros. Mat aighes mzlavri avtomobili Roadstage 3 Mustang-i. Damagres masze specialuri sensorebi. Kholo mzgoli savardzelze dasves Formula Drift-is profesionali mrboleli Matt Powers-it da daapares mas virtualuri realobis chapkhuti Oculus Rift-i. Mzgoli khedavda mkholod virtualur gamosakhulebas, romelits mistvis tsinastar moamzades 3D mkhatreba da animatoreba. Amastan ის დიდი სიჩქარით მოძრაობდა აბსოლუტურად რეალურ ავტოდრომზე. Პირველად ისტორიაში ავტომობილის რეალური მართვისა და ვიდეო თამაშის მექანიკოსის გამოცდილება გაერთიანდა ექსპერიმენტის ვირტუალ დრიფტის ფარგლებში. Ასობით სენსორების წყალობით, რომლითაც დაფარული იყო ავტომობილი, შესაძლებელი გახდა მისი ვირტუალურ სივრცეში მაქსიმალური სიზუსტით გადატანა. Ამ დროს მძღოლი ჩაფხუთში ხედავდა სრულიად დახატულ 3D გარემოს, რომელიც საგრძნობლად იცვლებოდა რეალურ დროში და რეაგირებდა მძღოლის მცირედ მოძრაობაზეც. Ჩემს კარიერაში არაფერი უფრო შთამბეჭდავი და საოცარი, განაცხადა Matt Powers-მა ვირტუალ დრიფტ ტესტირების გამვლის შემდეგ. Საოცარია არა მარტო ის, რომ მე პირადად გამოვცადე მომავალი თაობის ვიდეო თამაშების ტექნოლოგია, არამედ ისიც, რამდენად ფანტასტიურ შესაძლებლობებს ქმნის ეს ავტორბოლებისთვის მომავალში. Პირველად, ნამდვილი ავტომობილი გახდა გიგანტური სათამაშო კონტროლერი, თამაში სრული ჩაძირვით. Საკმაოდ საინტერესო და ძალიან ლამაზი ექსპერიმენტია. Ვინ იცის, იქნებ მომავალში ვიდეო თამაშები ნამდვილად უფრო შეერწყმება ჩვენს ცხოვრებას და ოდესმე ჩვენ შევიგრძნობთ იმას, თუ როგორია იჯდე ავტომობილი საჭესთან, რომელიც მიქრის მუდმივად ცვალებადი ვირტუალური რეალობის სივრცეში. Cifrul Digest-ის სრულად ნახვისთვის გამოიწერეთ Altas YouTube-არხი.